Vagzelb, ჩვენი შეხვედრების ციკლს დღეს შეხვედრა გვექნება ძალიან საინტერესო მთხრობელთან, სტრატეგიული ბრენდინგის სპეციალისტთან, ალექს ჩიქოვანთან. ჩვენი საუბრის თემა იქნება ქვეყანა როგორც ბრენდი. ალექს, ვიცი რომ ბევრს მოგზაურობ, ну მეც მოგზაურობ მე მეტნაკლებად და ესეთი უცნაურობას გადავაწყდი ჩემ ბოლო მოგზაურობაზე მოგზაურობისას რომ ესე იგი საქართველოს როდესაც გაიგებენ თქვა ქვეყანას ხო პირველი რომ უკავშირებენ ყოველთვის რატომღაც რუსეთს ამბობენ ეს არ არის რუსეთის ნაწილი რომ არის ეს ქვეყანა და მეორე უკეთეს შემთხვევაში ჭალებში ამბობენ რომ ეს არის ქვეყანა საიდანაც იყო სტალინი ანუ ჩვენ ესე იგი საქართველოს თუ შევხედავთ როგორც თუ შეიძლება ჯერ პირველი კითხვა ეს იქნება თუ შეიძლება რომ ქვეყანას როგორც ბრენდ შეხედო და თუ შეიძლება მეორე გაგრძელება კითხვა ამის იქნება ის რომ საკმარისი სწორი კომუნიკაცია არ გვაქვს როგორც ჩანს დანარჩენ მსოფლიოსთან იმიტომ რომ როგორც ბრენდს საქართველოს შესაბამისად თითქოს არ იცნობი. სად ვაკლებ, სად გვიჭირს, სად შეიძლება ვთქვა ამისი აწევა, დაწევა და ასე შემდეგ, აი ამაზე რომ ჯერ მოდი დავიწყებ იქიდან, რომ შეგვიძლია თუ არა საქართველოს განმიხილოთ როგორც ბრენდი. როგორ არის, იცი, თუ ძალიან მკაცრი ჩარჩოებიდან გამოვალთ ბრენდი რა არის? საერთოდ ბრენდი ან ხარ ან არა ხარ? ხო, აი სამომხმარებლო, ასე ვთქვათ, სამყაროში ამ პროდუქტი ხარ, ან მომსახურება ხარ, ან ბრენდი ხარ. ბრენდი არის ყოველთვის დადებითი რაღაც. და პროდუქტის და მომსახურების გადაქცევა საჭირო ბრენდად, ამას თავის პროცესი აქვს და თავის ამბები აქვს. მაგრამ საქართველო იმდენი საუკუნეა არსებობს, რომ შეგვიძლია ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ის მისი ვინაობიდან, რაობიდან გამომდინარე, ბუნებრივი პირობებიდან დაწყებული, ხალხიდან დამთავრებული, რაღაცა თვითნაბად ბრენდად ჩამოყალიბდა. სამწუხაროდ, ხო, უფრო მკვეთრი და ესეთი კაფიო პოზიციონირება საქართველოს თუ ქონდა როგორც ბრენდს, მაშინ უბრალოდ ეს სიტყვები არ იხმარებოდა და თქვათ არ იყო გამოყენებაში და საერთოდ საბაზრო ეკონომიკა არ იყო ამ ქვეყანაში, იყო სოციალიზმი, ეს იყო საბჭოთა კავშირის დროს. ესე იგი მზიური საქართველო, ხო? სოლნიჩნაი გრუზია, როგორც ეძახოდნენ და ეს იყო ბრენდი, ანუ როგორც ხო? საქართველოს ბრენდი იყო რა და ეს იყო ოცნება ადამიანების აქ მოხვედრა რა. ბევრ ამას ვკითხულობთ, იმაშვებით, იმაშვებით. ამიტომ შეგვიძლია განვიხილოთ თვითნაბად ბრენდად, თავის ჩურჩხელიან, გოზინაყიან, ქვევრიზღვინიან და სამშობლოიან და ყველაფრიანად რა. ესე შეგვიძლია განვიხილოთ. თუმცა საქართველო დღეს როგორც ბრენდი სამწუხაროდ არ იმართება. რაღაცეები კეთდება, მაგრამ ეს ამ ადამიანებს ან გონიათ რომ ბრენდის მართვა ან მეტი არიციან, ვინც ამაზე პასუხისგებელია. მაგრამ ნუ რაღაცა ფრაგმენტული, ამოგლეჯილი, არაერთიანი, არათანმიმდევრული რაღაც ნაბიჯები იდგმება, იმიტომ რომ საჭიროა და ნუ ვიცით რომ რაღაც. შენ მკითხე რომ სად ვაკლებთ? ყველგან ვაკლებთ აბსოლუტურად და ეს გაგრძელდება მანამ სანამ ჩვენ არ გვეცოდინება როგორ ქვეყანას ვაშენებთ რა, როგორც ბრენდს. ყველა ბრენდი ხდება ბრენდი, იმიტომ რომ მას გააჩნია ფილოსოფია, იდეა, დიადიდეას ვეძახია მას, მისია რატომ არსებობს და საითმიდის რას უნდა მიაღწიოს, რაც არის ხედვა. ეს ჩვენ არ გვაქვს. და არ გვაქვს იმიტომ რომ თვითონ ქვეყნის ბრენდი და ქვეყნის ბრენდინგი რა არის, არასწორად არის გაგებული ჩვენს ქვეყანაში იმ როგორც პროდუქტების და მომსახურების და სხვა ყველაფრის ბრენდინგი და ბრენდი. იმიტომ რომ ქვეყნის ბრენდი არ არის მარტო ტურიზმი. და სამწუხაროდ ამას უკავშირდება ყველაფერი, რომ აი ტურიზმი და ისა და ჩამოდი, წადი და ისქენი, ისქენი და არც გასტროტურიზმი და არც გასტრონომია მხოლოდ. ეს არის შემადგენელი ქვეყნის ბრენდისა და ქვეყნის ბრენდი ეს მთლიანობაში ხო არის თავიდან ბოლომდე რას წარმოადგენს კონკრეტული ქვეყანა როგორც ქვეყანა.
ხო? ვინ არის ქვეყანა, ხო? ვინ არის ქვეყანა, ხო? ხო, მე ვიცი შენ ძალიან მაგარი. ხო, ვინ არის ქვეყანა? ანუ ადაპირონებას უკავშირებ ხოლმე ბრენდს. კი, ხო, ბრენდი არის ადამიანი და ნახე, ქვეყნის ბრენდინგის შემთხვევაში კიდე უფრო მძაფრად გას ეს საკითხი, იმიტომ რომ თავარი ამბავი, რაც ქვეყნის ბრენდინგში გამორჩენილია ჩვენთან ტოტალურად, ეს არის რომ უპირველეს ყოვლისა ქვეყნის ბრენდინგი და ბრენდის შენება უნდა იყოს მიმართული მისი მოსახლეობის მიმართ. ანუ ჯერ მოსახლეობამ, ჩვენ მოქალაქეებმა უნდა გავითავისოთ რა არის ბრენდი და ეს ბრენდი ჩვენთვის უნდა იყოს სასარგებლო თუ მარგებელი თუ რაღაცა კონკრეტული ნაყოფის მომტანი, ხვდები? იმიტომ რომ შექსპირს აქ რა რაღაც რომელიღაც იმაში აღარ მახსოვს დიალოგშია, რომ what is this city და we are this city და true true we are this city, ხო? ანუ რა არის ქვეყანა? ქვეყანა არის ადამიანები. ხა მთა და შენობა ძველი და ცოტა ახალი და ნახევრად ისა ძველი და რაღაცები ყველასა აქვს, ხო? და ხა რაღაცა დიდი, ვთქვათ, რაღაც ბარსელონის დონის რაღაც არქიტექტურა მაგალითად ჩვენ არ გვახასიათებს, ხო, ვთქვათ, ქალაქში მითუმეტეს, ხა რაცა უნდა ცუდი მოსასმენი იყოს, ეს ამბავი. კი, იქით თაში თუ შეთი სვანეთი რაღაც ეს კოშკები რა, კი ბატონო, მაგრამ საბოლოო ჯამში ესეც შენობებია, ნაგებობებია და კაი მოვიდა შეხედა და ნუ რა ამერი. და მთავარი ამბავი არის ის, რომ ბრენდი არის ადამიანების ერთობა, როგორ გძნობს ადამიანი თავს აქ. ოღონდ ვინ? ტურისტი არა მარტო. საქმიანი ადამიანი, ბიზნესმენი, ჩამოსული სტუდენტი. რა ვიცი, ინვესტორი, ხო? ნუ ბიზნესმენი, ინვესტორი ერთ იგივეა. ტალანტების მოზიდვა, მოკლედ რა ყველაფერი რა, ხო? რამდენად კარგია შენთან საქმის დაჭერა როგორც ქვეყანასთან, ხო? რა ფუნქცია გაქვს, რა როლი გაქვს და ვინ ახარ საერთოდ. ხო, ეს ძალიან კომპლექსური საკითხია. და მინდა გითხრა, რომ ამას ესე თამამად ხელს არ კიდებენ დიდი სპეციალისტებიც კი და ყოველთვის გუნდი იკრება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აქედან გამომდინარე მე მიდის მუშაობა ქვეყნის ბრენდზე. ანუ რა გაქვს, რა გაგაჩნია, რისი პატრონი ხარ, რა ხდება მსოფლიოში, რაზეა მოთხოვნა, რაზე არ არის მოთხოვნა, რა არის და აი ამ მოთხოვნის და ბრენდინგი და მარკეტინგი და ყველაფერი იწყება მოთხოვნიდან. რა მოთხოვნა, რა პრობლემა დგას ბაზარზე Pain in the Market, ხო? ეხლა საქართველოს მაგალითად რა მდგომარეობაში ამწუთას ჩემი აზრით რა. ეს არის რაღაცა კაი ხანს დამალული ადგილი, სადაც ლამაზი მთები და რაღაცეებია და იქ ღვინის სამშობლო, რაღაც ცოტა აი რაღაცა გარღვია რა ეს. აი ღვინის სამშობლო საინტერესო ის არის ეს. ხო, არის კი, მაგრამ იცი რა არის, რომ ეხა ღვინის თემა დაკავებულია სადღაც სადღაც. ჩვენი თემა გვაქვს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხა მეღვინეობის კუთხით ცოტა გარღვევები გვაქვს. მოახერხეთ მაგალითად, რომ არსებობს ისა რა ქვია მშრალი ღვინო, ნახევრამშრალი ღვინო, რაღაცა და არსებობს ქვევრის ღვინო. ანუ ახალი კატეგორია გახდა Amber Wines ეძახიან ასე თქვათ და რატო ეძახიან Amber Wines, იმიტომ რომ ქარვის ფერია, ხო? და ისა, მაგრამ ეს რო გვემართა იქნება აღარ დაეძახებინათ Amber და Orange Wine ესე ეძახიან რა და იქნება დაეძახებიათ პირდაპირ ქვევრი, ხო? ესეც სამართავი იყო. თუმცა რაღაც პატარა გარღვევები გვაქვს, მაგრამ ეს ხდება ძირითადად აი რაღაცა მოვლენების გამო, ყური მოკრა ვიღაცამ ჩამოვიდა, გაიგო, ну майнс ინტერნეტის ერაა, ხო? სადღაც კლიპი ნახე, სადღაც ეს ნახე, სადღაც ის ნახეს და ვიღაცები ჩვენები ესე ვთქვათ, რომ ქართველები ფხაკურობენ რაღაცას, ვთქვათ, ან რაღაცას აღწევენ, ის ექსპორტია, ხელოვნება, ის არის ეს ოპერის მომღერლები გვყავს, ხო? ხა ტალახაძე გვყავს, ვიღაცა ესენი რა ქვია, ჰალკი გვყავს, ვიღაცეები გვყავს და აი ვიღაცა მოკრას ადაურია ქართველია, ძიუდო გვყავს, რაგბი გვყავს. ხო, ეხა აგერ ფეხბურთი დაგვემატა, მადლობა უნდა, ხო? რაც ხელი აკვავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ეხა ეს ესეთი რაღაცეები გვაქვს და ის რომ ჩვენ რაღაცისთვის ცნობილი ამ პროდუქტი გადიოდეს ჩვენი ესეთ მასობრივად და რაღაცა აი ქვევრის ღვინო კიდე რაღაცა ის. ამიტომ ყველგან ბერს ვაკლებთ, იმიტომ რომ და დავაკლებ კიდევაც, იმიტომ რომ თანმიმდევრული ქმედება თუ არა აქვს ბრენდს რა, აი ესე თავისი სადღაც მივა. სანამ საქართველოს იარსებებს, იარსებებს ხო ეს რაღაცა და ვიღაცა ჩამოეს და ბესტილება დარჩება, ის და ბესტილება დარჩება და ასე შემდეგ. არა და ქვეყანაზე ადამიანებს რა შთაბესტილება უნდა დარჩეთ ინტერესების მიხედვით, ხო? ეს აბსოლუტურად მართვადი პროცესი არის რა. ხო და ეხლა დამეთანხმები, რომ ქვეყნები ბრენდები არიან, ჩამ ამერიკა ბრენდია, საფრანგეთი ბრენდია, იტალია ბრენდია, რა ვიცი.
ქალაქები, ხო, აი რუსეთი ბრენდი ვერ არის. ხო, აგრესორი ვიღაც ტიპია რა. ხო, ნუ აი ბრენდი თუ ვილაპარაკებ და დადებითი მოვლენა ხო, ცოტა ის არის რა. ხო, თუმცა ისეთი უარყოფითი ცუდი რეპუტაციის მატარებელი ქვეყანაა და მაგიტო თქვი ჩარჩოებიდან თუ გამოვალთ კაცრი ჩარჩოებიდან, მაშინ კი ბატონო ასეთი აგრესიული ბრენდია რა, რაღაც ისეთი რომელიც რაღაც ყველაფერს ახასიათებს. აუ, ანიცოს კონკურენციას რა მაგამ ბავში. ხო, ნუ აი ეს ამბავი. ამიტომ აი აქ ვაკლებთ რა. თავარი არის, რომ ოღონდ ეს არ არის მთავრობის საქმე მხოლოდ. ქვეყნის ბრენდინგი და საერთოდ ბრენდის შენებას უნდა ათეული წლები რა. ეს Coca-Cola 150 წელზე მეტია, ხო? ჩვენი თვითნაბადი ბრენდები აიღე იგივე ლაღიძე, რომელიც არ არსებობს, მაგრამ მაინც არსებობს მახსოვრობაში, წარმოიდგინე ხა. არ არის თაროებზე, ხო, აქტიურად მე ვთვლი, რომ ეს ძალიან დიდი დანაშაულია. ბორჯომი 125 წელზე მეტია, მახსოვს იუბილე იმის იქ რამდენი წელი გავიდა, არ ვიცი. და ასე შემდეგ რა, აი სუხიშვილები ხო თქვათ, აი ეს ყველა ჩვენი თვითნაბადი ბრენდები ეს ამ არავის არ უმართავს. ესე იგი კომპლექსურად ერთმანეთთან შეთანხმებულად. ხო, აი რაღაცას ხო, აი ვიღაცამ ეს უნდა მართოს, რომ სუხიშვილს რო წარმოაჩენს ამის რითი თქმა უნდა, რომ ეს ამბავი აქ კულტურული ნაწილი, იმიტომ რომ ბევრი კომპონენტი აქვს ქვეყანას, ხო? კულტურა, რა ვიცი, მთლიანად კულტურა რამდენი მიმართულებად იყოფა, ვინ იცის, ხო? ეხლა მე მგონი არ არსებობს ადამიანი, ვინც დაყობს ამას, რომ აი ესაა კარი. გასტრონომია, მეღვინეობა, მთები, ბიზნესის გარემო, საქმის კეთების, რაღაცა რა გაქვს, რა გაგაჩნია, სწავლის მხრივ, თქვა, რა დაწესებულებებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ახლა მაგალითად ძალიან სამწუხარო თემაა ის, რომ მაგალითად ჩამოდიან ინდოეთიდან და სხვადასხვა ქვეყნებიდან სამედიცინოზე, იმიტომ რომ აქ უფრო მოკლეა და ადვილია სამედიცინოზე სწავლა, ხო და რა ვიცი, რამდენად გჭირდება, მაგრამ ახლა როცა ესე არ იმართება ერთობლივად და არ არის ეს ერთობლივი, კი არა და ერთიანი ხედვა, რომელსაც რა თავრობაც არ უნდა მივიდეს, მოვიდეს, ყველა უნდა მიყვებოდეს რა. და პირველ რიგში ეს არის ადამიანებზე ფიქრი, ხო? აქ რამდენად კომფორტულად გზნობენ თავს თვითონ ადამიანები, ხო? რომ მე თქვა დამხედრი ვინ არის? ვინ ხდება ინვესტორს? ვინ ხდება ტურისტს? ვინ ხდება იმას? ვინ ხდება ამას? ყველასთან შეხება ხო ადამიანებთან, ხო? სოფლის მეურნეობა 1000 თემაა, ხო? აი ეს ხალხი რას გზნობენ, რას განიცდიან რაღაცა და ხა ვიღაცა თუ გადააგდეს, გადმოაგდეს და სიტყვა არ იქნა და ის შესაბამისად ესეთი ძალიან ცუდი რეპუტაცია გექნება. რეპუტაციაზე ვსაუბრობ და არა იმიჯზე რა. იმიჯი სხვა რამეა, ნუ ბრენდინგში ყოველ შემთხვევაში ესეა. შორიდან უყურებ რაღაცა საკვირდები და გექნება რაღაც შაბეშდილება და შორიდან საქართველოს ნამდვილად კაი და სანახია. ხო, ალაგ-ალაგ არც ახლოდან არის ცუდი, ხო? იმიტომ რომ თა არის ვენახია ისა, ესა მაინც ამას ხედავენ, ხო, რაღაც. და რაღაცა ბიზნეს ერთ დღეში არეგისტრირებ და რაღაცები არის, მაგრამ მეერეა საქმე რა და უკვე რეპუტაცია არის, როცა ბრენდთან ურთიერთობის გამოცდილება გაქვს. თანაც გრძელვადიანი და არა ერთ ჯერად. მე შენს ლექციებს ხშირად უსმენ ხოლმე, დავსწრები ვარ კიდეც, ანუ სხვადასხვა კუთხით მინახავს, როგორ ხსნი ზოგადად ბრენდის, ასე ვთქვათ, არს და ძალიან საინტერესოა ხოლმე, იმიტომ რომ ჩემთვის რაღაცა ახლოს არის ხოლმე ლიტერატურასთან, იმიტომ რაღაცა ის პროცესებს ისე ალაგებ შენ, რომ თითქოს მხატვრული ტექსტის აგება მიმდინარეობს, რაღაც ესეც შეგრძნება მოგს ხოლმე. ერთ-ერთი საინტერესო კუთხე რა, როგორც შენ ასე ვთქვათ ხედავ ამ ბრენდინგს და ვთქვათ ბრენდს ზოგადად ვთქვათ, არის ის კონკრეტული ბრენდის თანამშრომლები როგორ პოზიციონირდებიან და როგორ მუშაობენ, ასე ვთქვათ. ეხლა ზეგან ეს თემა გაკვრით შენ ახსენე და მინდა რომ იქნებ რაღაც სხვა კუთხით გავშალოთ, როდესაც ვთქვათ ჩვენ საკუთარ ბრენდ თუ შევხედავთ როგორც რაღაც ბრენდ საქართველოს ვთქვათ, ხო? ამ კონკრეტული ბრენდის ქვეშ ყოფი მოქალაქეები როგორ კონტაქტობთ თქვათ დანარჩენ სოფლის გარესამყაროს. ბრენდის ჩვენ თავზე ხშირად იმდენად ნეგატიურ რაღაცას თქვათ ინფორმაციას ვავრცელებთ, რომ ეს მე არ მგონია რომ ბრენდისთვის თქვათ მაინც და მაინც კარგი ამბავ, ანუ იქნებ შეიძლება კარგია, მე არ ვიცი აი ამ კუთხით რომ არა, მოდი ვთქვათ რომ თუ გავითვალისწინებ და გავიხსენებთ იმას, რომ ბრენდის თანამშრომელი ასე ვთქვათ არის ვინც ბრენდს აშენებს, ანუ ბრენდი შიგნიდან გარეშენდება, ნიშნავს რომ თანამშრომლები რასაც აკეთებენ, ეს მათი ქცევა, ბრენდის ქცევა არის თანამშრომლების ქცევა. ჩვენ შენობა ნაგებობები და ბოთლები ხო არ გვეკონტაქტებია? ხო, რა თქმა უნდა. ადამიანები გვეკონტაქტებია. რომ რამდენჯერ ვიძახით, რომ აი ბრენდმა გამაბრაზა, ვინ გაგაბრაზა, ხო, თქვათ, ან
ვარა, კარგია, იქ ვიყავი, ხო, რაღაცა ესე მომიხსნე. სულ ადამიანების, ადამიანების და პროდუქტის, ასე ვთქვათ, მთავარი ხელშესახები ამბავი არის ადამიანი. განსაკუთრებით მომსახურების სფეროში და მინდა გითხრა, რომ ქვეყანა როგორც ბრენდი გადის ურთულეს კატეგორიაში, რომელსაც მომსახურებაც აქვს და პროდუქტიც, პროდუქტებს თუ დავარქმევთ, ნუ ადგილებს იმას ამას. ხო, ხა მე Mercedes-ის რო ხმარობ, მე იმის თანამშრომელთან არ მაქვს შეხება, მაგრამ Mercedes-ის ქცევა, როგორც მანქანის, იქ როგორ არის ნაფიქრი რაღაცა, ის თანამშრომლის და ადამიანის გაკეთებულია, თუმცა ხა წესიერ ქვეყანაში ყიდულობ ხო და კონტაქტი გაქვს, მე რაღაცა გჭირდება, ცენტრში მიდიხარ რაღაცა და როგორ გემსახურებიან ასე შემდეგ და ნაწილი დაგჭირდება, ის გაგჭირდება, ის მოვლა პატრონობა, მეინტენენს რო ეძახიან, ესეც ადამიანები. შეიძლება ისე მოგეხსნა, რომ აღარ გაყიდო და აღარც დააბრუნდა. ხო, ეხა იმ საკითხს რო დაუბრუნდეთ, ჩვენ ბრენდის ქვეშკი არა ვართ, მოდი ჯერ სწორად ვთქვა. ჩვენ ბრენდის პატრონები ვართ. მოქალაქეები. და მოქალაქეები ქვეყნის პატრონებიც ხო არიან და შესაბამისად დემოკრატიული სისტემა და მართვა რა არის, რომ ხოდი შეგეძლო ეს ადგილი მინდა დავიჭირო, ძალიან საინტერესო რაღაცას ამბობ. ანუ მე ბრენდის თანამშრომელი კი არ ვარ, თანამფლობელი ვარ, ხო? ანუ თანაბარ იდეურად ეგრეა რა. კომერციული ბრენდის თანამშრომელიც, კომპანიის თანამშრომელი, რომელიც იურიდიულად თანამფლობელი არ არის. სხვა ყველა თვალსაზრისით თანამფლობელია რა, იმიტომ რომ ის არის ბრენდი იმის თვალში რა, სულ ვიძახი ჩემ ლექციებზე, რომ ჩემი პირადი ბანკირი არის ჩემი ბანკი რა, ის როგორც მექცევა ის ამბავია. ხო და ამიტომ ბრენდის ქვეშკი არა ვარ ჩვენ მოქალაქეები, ბრენდის პატრონები ვართ, როგორც ჩვენ მოვიქცევით, მოვიქცევით პოლიტიკაში, მოიქცევით ეკონომიკაში, მოიქცევით ბიუროკრატიას როგორ შეგვქნით, ნებისმიერ იმაში ის იქნება ქვეყნის რეპუტაციაც. ამიტომ ვიძახი, რომ ეს ბრენდინგი პირველ რიგში მიმართულია შიგნით, ანუ აქ უნდა და თანხვდებოდნენ ადამიანები, როგორ ქვეყანას ვაშენებთ. ეხლა ეს როგორ ხდება, მთელ ქვეყანა ხო არ დაждდება რა? იდეალურ შემთხვევაში და ნორმალურ შემთხვევაში არსებობს ხელმძღვანელი რგოლი, მთავრობა, იქ ვიღაც კანონმდებლები ისინი, ესენი რომელიც ფიქრობენ ამაზე ხალხის ასე ვთქვათ სახელით და ვთქვათ აი ესეთი თემა იდება. რომ აი აქეთ მივდივარ ამ ქვეყანას ვაშენებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ახლა აი შე რო თქვი რომ რაღაცა ხანდახან რაღაც საშინელებს ვიძახით იქ ჩვენ ქვეყანაზე ვთქვათ, ვიღაცა არ იძახის. აქეთ მეორე უკიდურესობაა, ჩვენ ვიძახით რომ ყველაფერი ა მაგარია ხო? მაგარია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ძიუმას აქვს საინტერესო ის მაგაზე. ხო, ამიტომ აი ამის ისა, მაგრამ ნახე აქ რა გვიშლის ხელს კიდე რა. ეს ლიტერატურა რო ახსენე ბრენდინგი და მინდა ვთქვა რომ არა ბრენდინგში არაფერი არ ხდება ისეთი როგორი რაც არ ხდება ადამიანის ცხოვრებაში. ეს არის უბრალოდ ადამიანის ქცევის მოდელი შემოტანილი საქმეში, აწყობილი ცხოვრებისეულ ლოგიკაზე რა. და თუ კაი კაცი არ ახარ, ხო, არავის არ უნდა ხო შენთან ურთიერთობა, ხო? თუ კაი ბრენდი არ ახარ, არ უნდა შენთან ურთიერთობა. ზუსტად იგივე ძალიან მოკლედ რო ვთქვა. ხო, და აქედან გამომდინარე, ჯერ ჩვენ ხელს რას გვიშლის, რომ ჩვენ და გაცილებით მეტად გჭირდება ყურადღება და გამალებული ბრენდინგი. ბრენდინგი არ არის სანამ ხარ საქმეში, ხარ ბრენდინგში, ესეთი გამოთქმა მაქვს მე რა. ეს არ არის ერთი წრე და ერთჯერადი ქმედება. და ეხლა სლაიდი დავამატე ჩემ ლექციებს, რომ გავყო რომ საპროექტო ბრენდინგი რო იტყვით რომ ბრენდინგს ვაკეთებთ, რომ დასრულდება, არ დასრულდა, აწი იწყება რა და უხსნი ესე რომ ბრენდი თუ ადამიანია და ადამიანია, ეს არის ჩასახვის და მუცლად ყოფნის პერიოდი და დაიბადა ეხა ბავში და აწი უნდა გაზრდა და აღზდა, ხვდები? გაზრდა და აღზდა ორი სხვადასხვა რამეა. გაზარდო ფიზიკურად, აჭამო ასვა და აღზარდო რაღაცა ქუჩაში არ გადააფურთხო, რაღაც ადგილი დაუთმე ვიღაცას, რაღაცა ქენის დილობიანად მოიქეცი რაღაცები და რა ეს ბრენდი არის საერთო ჯამში აი კომპანიის შვილი რა, კონკრეტული ვისი გორისა ხარ ამბავია რა. ხო და ყველა ბრენდს ეთყობა ვისი გორისაა რა და ყველა ბრენდით იზომება ის როგორი კომპანია, ადამიანი უყურებს როგორ მოგალოდინეს, ერთი გითხრეს, მეორე აღმოჩნდა რაღაცა რასაკეთებ, ფიტრიალდები და ფუ ესენი ვიყოფილან აფერისტები და ასე შემდეგ რა, ხო? ეს აბსოლუტურად ყველა პრინციპი ვრცელდება ქვეყანაზე. ამიტომ ჩვენი როლი ძალიან დიდია. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ მოქალაქეებმა და საზოგადოებრივი თანხმობა უნდა არსებობდეს საით მივდივართ, რა ქვეყანას ვაშენებთ და მეორე უკვე საკომუნიკაციო ნაწილში ეს როგორ გავიტანოთ, ხო? ეს უკვე სუბთა ესეთი კომუნიკაციის, ბრენდინგის, მარკეტინგის ამბავია, მაგრამ ჩამოყალიბებული უნდა იყოს, ხო? ხა ამერიკა ავიღოთ, ხა თლაც ის კი ბატონო თქვა, ანგელოზები, ფთიანი ანგელოზები არსად არ არიან, მაგრამ
თავისუფლება და რაღაცა და რაღაცა, ხო ეს რაღაცა ეს ამერიკული ოცნება. Ამაზე ლაპარაკობს ყველა, პოლიტიკოსი, კერძო, ისა, ეს ანუ ამერიკას ესე წარადგენენ რა. Და მე როგორ ხდება, რომ ძალიან დიდი იყო თავის დროზე ხელშეწყობა, რომ ამერიკული ბრენდები გასულიყვნენ ქვეყნის გარეთ, იმიტომ რომ ეს იყო კულტურული გავლენა, ხო? ბრენდს აქვს კულტურული გავლენა, იმიტომ რომ მე ვიზახი, რომ რაც უფრო მეტი კარგი ბრენდი იქნება ჩვენ ქვეყანაში, მით უკეთესი ქვეყანა გვექნება ჩვენ, იმიტომ ბრენდი არის დადებითი მოვლენა, ეს არის კულტურული გავლენა და შესაბამისად რაღაცები უკეთესობისკენ შეიცვლება. ხო, მე მაგალითად თუნდაც 5-3 წლის უკან არ ფიქრობდი, რომ მაგალითად მიუსაფარი ძაღლისთვის რაღაც უნდა მეჭმე. არ ვერჩოდი ხა ნახდა თქვი და ჯოხით არ დავზდებდი, მაგრამ აი ვიღაცეებმა მოახერხეს, რომ ცნობიერება ჩემი თქვა ამაღლეს, რასაც ქვია, ეხა რო დავინახავ თუ მაქვს საშუალება სუპერმარკეტში რაღაც გამოუტან ვაჭმე, ხო ხვდები, ანუ შემიცვალეს, ანუ გამამახვილებინეს რაღაცაზე ყურადღება, ხო? აი ეს ამბავია რა. დაახლოებით ხვდები ვინ იყო მაგის ინიციატორი. ხო, არ ეხა მიჭირს რა დასახელება, მართლა არ ვიცი, რომ მარა ნუ ყოველ შემთხვევაში ესე არის. ხო, რაღაც რაღაცეების ზე ჩვენც ეხა ნენელა, მარა მაინც მივდივარ წინ და მე არ მიდეს. პესიმისტური განცხადება ვაკეთოთ, რომ სიბნელეა და უბედურება, ეხა გაცილებით წინა ვართ, ვიდრე ვიყავით ნენელა რაღაც, მარა აი სწორედ ეგ არის, რომ ეს რო იყოს ერთიანი ხედვა, ხედვის ნაწილი, საით მივდივართ, ხო, კიდე უფრო წინ წავიდოდით, მეტი შედეგები გვექნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა. ხო? ამიტომ დავწერე იმ დღეს თუ გახსოვს, მე მგონი შენს დააკომენტარე, რომ უნდა დავანებოთ საერთოდ, აი ეს მენტალური ცვლილება გვაქვს საჭირო, რა. ეს პოსტსაბჭოთა პერიოდი, ხო, თქვი რომ ეხლა კიდე უფრო მეტად გჭირდება ყურადღება, თქო, ჩვენ ფასეულობებზე არ ვართ ჩამოყალიბებული. მე ფიქრობ, რომ ქვეყნის ბრენდინგის ნაწილია, რომ დავჯდეთ და კარგად გავმიჯნოთ, რა არის ჩვენი მართლა ფასეულობა და რა არის მავნეჩვევა, რა. ეს ტრადიცია და ფასეულობა ერთია, ტრადიცია მეორეა. რა არის ფასეულობა, რა არის ტრადიცია და რა არის მავნეჩვევები, რა. ხო ხვდები რა რაღაცეები. და სხვა შორის გამოთხრილი 40-დან ღვინის დალევა, ეს არაფერს არ ნიშნავს. ხო, ხო, ჩემი აზრით. ხო, და არც იმიდან, რა ქვია, გატენილი თოფის ლურიდან, რა. ნუ ეხა დღეს ვკითხულობდი, რანგარი ციგნი გამოვიდა, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა. ღვინისა და ვენახის ღვთაებრივი არსი მერა მიქელაძის რა და ვკითხულობდი, რომ აი როგორი კავშირი ჩვენთან ეს სულ მაგას ვიძახოდი მე სხვადასხვა სპეციალისტებისგან მოსმენილი მქონდა და რომ ჩვენ და ღვინის ურთიერთობას არ აქვს გასტრონომიული დანიშნულება პირველ რიგში და ეს არის საკრალური რა, რაც თქვა ევროპაში სხვანაირად არის დალევის ამბავია, მაგრამ მოკლედ ბევრი საკითხების ის უნდა რა, ცოდნა, მოფიქრება და იქ წერია რა იმ წიგში, რომ რეალურადო ღვინის დაყენებაო არის ერისკაცობაში ღვთისმსახურებაო რა, სინდისი, ნამუსი, რაღაცა ამბავი, ხო ხდები ეგ ამბავი. ხო და ამიტომ ამ ღვინასაც მოფრთხილება უნდა და იქნებ, რომ ეს ღვინის ნიშა დაკავებულია საფრანგეთი, იტალია, ვიღაც ჩვენზე გაცილებით მეტი ცნობადობაა, ხო? ვერც დაგისახელებს ციფს, რამხელა ციფრი ჭირდება მაგას, რომ ამ ცნობადობას მივაღწიოთ და დრო, ხო? მაგრამ იქნებ უფრო სწრაფად მივაღწიოთ და ნაკლები ხარჯებით, აი განსაკუთრებულობაზე ლაპარაკით, თუნდაც თუ ღვინოზე ვლაპარაკობთ, რა ჩვენ გვახასიათებს, უნდა ეს მოყვეთ, რა, რომ ჩვენ ესე უდგებით ძმაო და მარანი იმის რა ქვია, საკურთხევლის იმასაც ასრულებდა და მთელი ამბებია, ხო? მაგრამ ეს კიდე ერთხელ ვიძახი ერთი კომპონენტი. ამიტომ აქედან უნდა დავიწყოთ, რა არის ჩვენთვის ძვირფასი, რა არის ჩვენი ფასეულობა, ჩვენი ვინაობა და არ შეიძლება რა ეს იმის ბეტონის იმაში კუბში მოაქციო ეს ჩვენი ფასეულობები და ღირებულებები, ეს უნდა განვითარდეს რა, ხო? აი შენ მე მიადექი ფიქრობ თან შენთვისვე საინტერესო ძალიან თემაზე, იმიტომ რომ ამ კუთხით მომისმენია შენი აზრი კონკრეტულ ბრენდთან დაკავშირებით. ეხლა რადგან ქვეყანაზე ვლაპარაკობ, შეგვიძლია ამას მოვარგოთ. აი წეგან ამბობდი საბჭოთა კავშირის დროინდელი საქართველოს ბრენდი, ასე თქვა, მზიანი საქართველო და ნუ როგორღაც ჩამოყალიბდა ეს ამბავი, თქვა, ხო? ხო, თავის ატრიბუტები, ხო? 20-იან წლებში არის გამოცემული ფრანგი ავტორია, მგონი ჯუბუა არის გვარად, ზუსტად არ მახსოვს გვარი, თუ არ მე რომ შევსდება, ესე მახსოვს, რომ ჯუბუა ძალიან საინტერესო წიგნი აქვს. აკაკი ბახრაძის თარგმანი არის, ამას წინათ კითხულობდი ამ წიგნს და ეს კაცი მოკლედ საქართველოსზე წერს თავის შტაბეჭდილებებს. ისეთი საინტერესო ჩანაწერები აქვს, ანუ აბსოლუტურად ეხა თანამედროვე საქართველოს რაღაც მომენტში ვერ დაუკავშირე, ვერც
ესე გასაბჭოებულ საქართველოს დაუკავშირეთ, ძალიან საინტერესო აღწერა აქვს, ასე ვთქვათ, ქართველის როგორც ქართველის ფსიქოტიპის, ვთქვათ, როგორ ცანდო ადამიანია, როგორ შეიძლება მასთან საქმიანი ურთიერთობა დაიჭირო, როგორი დამოკიდებულება აქვს, ვთქვათ, იგივე წაღა როგორც თქვი ღვინოსთან და ღვინის დალევის შემდეგ რო რაღაცა კიდე უფრო ისეთი ტიპი ხდება და რაღაცა მოზომილად იქცევთ. აი, სხვა საქართველოს აღწერს ეს ადამიანი, ფიქრი რაღაც ღაფრებს ხო აშკარად რაღაცა კონკრეტულ ადამიანებთან მოხდა? არ ვიცი, მაგრამ მოკლედ კვლევა აქვს ძალიან საინტერესო, წიგნს ესე ქვია მოსკოვი და ბეტკორული საქართველო, ასეთ საინტერესო სათაური აქვს ამ წიგნს. ხო და რა მინდა ვთქვა, იცი რომ ნახე, აი ამის შემდგომ უცბად საქართველო ეს კაცი როგორც აღწერს გადაიქცა რაღაცა ჩურჩხელების, ტაშფანდურის, ეს სტუმარ ჩამოსული სტუმრისთვის ცეკვა თამაშის და რაღაცების შემქმნელ ქვეყანად, რაღაცა ესეთ ერთგვარ ბრენდად, რომელიც აი ამ კუთხით პოზიციონირდება, ვთქვათ, ხო? ამისი დასაბამი პრინციპში მაინც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეკუთვნის სტალინს და უცნაურად მოხდა ეს ამბავი რა, რომ გებელსმა თქვა, რომ ამ ხელა ქვეყანას მართავს კაცი, რომელიც სახელმწიფოშიც კი არ დაბადებულაო, რაღაც ტომში დაიბადაო და რაღაც ამბავში უნდა უმადლოდეთ იმას, რა ქვია, გებელს ამ გებელს ვერ ყოფილიყო განათლებული კაცი. ხო და სტალინმა რომ ამის საწინააღმდეგო რაღაც დაემტკიცებინა, ხო, წამოწია იმ პერიოდში ეს ქართული ცეკვა, სიმღერა და რაღაც ღვინო და ამბები. ანუ სტალინის საქართველოს ნაკლებად აინტერესებდა ეს ვიცით, მაგრამ რას ვამბობთ, რომ თქვათ, აი ხშირად ხდება ხოლმე რებრენდინგი ასეთი უცნაური სახით. მე ვიცი, რომ ეს რებრენდინგი შენი საყვარელი თემა არის. აი თქვათ, აი ემოციონული საყვარელი არა, მკივნეული თემა. მკივნეული ხო, მე ვიცი, მე რატომაც ესე ვიცი, რომ შეთვის ისე. რებრენდინგი არის ძალიან უკიდურესი ქმედება რა. ხო და საქართველო, აი რა მინდა კითხო, რომ ჩვენ ახლა რა გზაზეც ვგავართ, როგორც ქვეყანა ვთქვათ. ანუ ბრენდს ჭირდება დახვეწა, განვითარება თუ ჩვენ გვჭირდება რებრენდინგი? აი ეს მინდა რა. იცი რა, ახლა ვინ როგორ დაარქმევს ახლა ისად საბოლოო ჯამში ჩვენ გვჭირდება ჩამოყალიბება კიდე ერთხელ მეორე როგორ ქვეყანას ვაშენებ, მაგრამ მე ყოველთვის ესე ვიძახი, აი კომპანიები ხშირად ეხაც რა და აი იგივე დაკვეთები რომ მოდის ადამიანი იძახის რომ იცი რა 20 წელი 25 წელი ვიარე რაღაცა ჩემი გუმანით იმით ამით სადღაც მივედი და აი ხა იმის იქით სამივდივარ არ ვიცი რატო იმიტომ რომ მანამდე მარტო იყო რაღაცა იყო ხა ვიღაცები კონკურენტები გამოუჩნდნენ რაღაც აქეთ იქით და აი რა ვქნა საფასოუმშია შესული როგორ მოაწონოს თავი რაღაცა და ისა და რებრენდინგი გვჭირდება რა ხო და რო ჩაუკვირდეთ კარგად ამას მნიშვნელობა აქვს სიტყვა ძალა აქვს და მის სწორად გამოყენება. რებრენდინგი კი არ ჭირდება, აცი ჭირდება სტრატეგია. ვთქვი, მანამდე უსტრატეგია, რომ სტრატეგიოდ გუმანით იმით რაღაცებით იარა. არის ესეც რა, თუ კონკურენცია დაბალია, ვთქვათ, არგა გაწერილი სტრატეგია და ასე შემდეგ. ვთქვათ, ხა ადამიანი რატოა ბრენდი პირველ რიგში, იმიტომ რომ კონკრეტული ადამიანის შექმნილია. კუჩის ამბავია, ხო, შევა, მე რო მოვყევი ერთხელ მატორისტი და კუჩის ამბავი არის რა, რო აკეთებს. ხო, ხო. არ ყავს რა და რას ვიძახი, იცი რომ ბრენდი ადამიანი იმიტომაც არის, რომ კონკრეტული ადამიანი შექმნილია და იმ ადამიანის სოფხედველობას ატარებს. ყველა ბრენდი თავის შექმნელს გავს რა, ეგრე არის. ხო და ჩემი კომპანია ლაივი ვერ იქნება სხვანაირი კომპანია, იმიტომ რომ მე ვარ რა, ესე ვარ და ვეძებ აი ჩემ თანამოაზროებს რა, უფრო მართლა ვეძებ ვიღაცას ისე კი არა მართლა. შესაბამისად მეც მგონია რომ თვითნაბადი საქართველო როგორც ბრენდი და ძალიან დიდი ასაკის ქვეყანა, ასე ვთქვათ, მოვიდა აქამდე, როგორც იქნა თუ როგორც იყო, ისე მოვიდა. აცი საქართველოს ჭირდება რებრენდინგი კი არა, ჭირდება სტრატეგია, ანუ ბრენდინგი ჭირდება რა. აი თუ გვექნება სტრატეგია, სტრატეგიაც არ არის ბეტონის დოკუმენტი. სტრატეგია ჩახედვა უნდა, გადახედვა უნდა, გადმოხედვა უნდა, მითუმეტეს თანამედროვე სამყაროში. სტრატეგიაში რამოდენიმე კომპონენტია, რომელიც არის შენი მანათობელი შუქურა, მიყვები რა, რაღაცა ის დიადი იდეა, რაღაცა ღირებულებები რა. დანარჩენი ხა რაღაცეები თუნდაც მისია და ხედვა, შეცვლას ექვემდებარება, პოზიციონირება, რეპოზიციონირება და ასე შემდეგ. მაგრამ ჯერ რაღაც გზა გავიაროთ, სადღაც მივიდეთ, მერე უნდა ვთქვათ, რომ აი ეს გავაკეთეთ, ეხა აბა იმის იქით სამივდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა, ხო? მაგინდა რებრენდინგი დაარქვან და გინდა ის დაარქვან. თავარია რომ ეს უნდა არსებობდეს, ხვდები? და რებრენდინგი ხო არის უკიდურესი ამბავია რა, ნეგატივის თუ თვალსაზრისით რაღაც ისეთ დაგემართა რომ ნუ შესაძლებელი გაქვს და გამოსაცვლელი გაქვს, მაგრამ ჩვენთან რებრენდინგიც არასწორად ესმით.
logos შეცვლიან, სახელს შეცვლიან და გონიათ რომ რებრენდინგი არის სიღრმისეული ცვლილება. Რაღაცა ცუდი რო დაგემართა, ლოგომ კი არ აწყენია ვიღაცას და სახელმა, იქ რაღაცა ვერ ქენი, ვერ მოემსახურე პროდუქტი არ გივარგოდა და საქციელი ცვლილებაა, ხო? ხო გაგვიგია, გამოსწორდა ადამიანზე რა, გამოსწორებაზეა საუბარი, ხო? ხო არის ადამიანი აზემო, გამოსწორდება რაღაცას, აი ეს რაღაცა ზომებს მიიღებს, აი კითხავს, ისწავლის ხო რაღაც დაივარცხნეს დაიბანს რავი რაღაც აი იგივე ამბავი ხო არა რაღაცა უკიდურესად ცუდი და მიხვდება რომ სადღაც მიდი ხო ან რაღაცა ხო ცუდი დაემართება და ზომებს მიიღებს ზომების მიღება რებრენდინგ მეტი არ ის სახელი ცვლილებას რაღაცა თავის სახელი აქვს რენეიმინგი ქვია მაგას ანუ სახელი ცვლილება ვიზუალი ცვლილებას რესტაილინგი და რაღაცა ეს სხვა ისა ამიტომ ჩვენ ეს გვჭირდება ყველა ჩემი კოლეგა ვინც ძალიან ღრმად არის ჩახედული ამ საკითხში საქართველოში ერთობა ხო ჭირს ძალიან, მაგრამ აი ყველა და მეთანხმება, რომ აი ეს პრობლემები გვაქვს და მთავარი არის, რომ არ ვიცით როგორ ქვეყანას ვაშენ, არ გვეტყობა. და როგორ უნდა გავაკეთოთ, აი რა თქვათ ეს? ხო, აი როგორ უნდა გავაკეთოთ, ეგ ცოტა რთული სათქმელია, ვერ ავიღებდი ჩემ თავზე მარტო, მაგრამ რა არის საჭირო, ვიცი რა, ამას სჭირდება ნება იმ ადამიანების, ვინც არიან ქვეყნის სათავეში და მე იმედი მაქვს, რომ ამ ადამიანებს აწი ვთქვათ, მოდის ის თაობა, რომელიც რაღაცა უფრო მეტად დაუწყებს ჯიკაობას, ვიდრე ვთქვათ, წინა თაობები. და ნუ რაღაც ვიღაცა მოვა აზე და იტყვის, რომ ხო სადამდე ვიყოთ ესე და აბა დავაი, ანუ საზოგადოებრივი დაკვეთა თუ იარსებებს რა და ნუ საჭირო. და ნელ-ნელა დაიწყო, ხა მაგალითად ლევან კობერიძეს ცალკე გადაცემა აქვს, ხო, ბრენდი საქართველო და სხვადასხვა ადამიანები მოყავს და თქვათ საუბრობენ რა შეიძლება გაკეთდეს როგორ ზოგირისი სპეციალისტი ზოგირის მეტყვი რომ ბევრი კომპონენტი ხდები მაგრამ ეს ბევრი კომპონენტი უნდა გაერთიანდეს და საერთო მიზნისკენ უნდა წავიდეს და ეს არის უკვე ესე იგი საერთო მიზანია ჯერ გამოსაკვეთი ხო როგორ ქვეყანას ვაშენებთ რას გვინდა მივახციოთ არ ვიცი ერთი 10 წელიწადში 15 იმიტომ რომ ქვეყნის ბრენდინგი კიდევ უფრო გზელვადიანი ამბავი ხო ახლა ინფრასტრუქტურა მაინც უნდა გქონდეს დავაკვირდეთ რა ეს შემთხვევით არის თუ როგორც არის თუ თქვათ ფრაგმენტულად რაღაც რაღაცები გამოდის რა ხვდები ახლა მაგალითად სვანეთში გზა ვარგა მეტი ხალხი ადის ხო ხვდებით იქ რაღაცა გაკეთდა მეტი ის მოძრაობს იქ რაღაცა ამას ამითარებს ამიტომ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა აი ეს ამბებია ხო და ეს ყველაფერი ერთიანად იყოს და დაგეგმილოს რომ ეხა ამას ვაკეთებთ ეხა ამას ამ ფრონტზე ამას ვაკეთებთ ტურიზმში ამას ვაკეთებთ განათლებაში ამას ვაკეთებთ ბიზნესში ამას ვაკეთებთ ეკონომიკაში ამას ვაკეთებთ კულტურაში ამას ვაკეთებთ ჭამასმაში ამას ვაკეთებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა ეს ამბავი ხო კიდე ერთხელ ვიცი ფრაგმენტულად ხდება ყველას დიდი აქტივობა გასტრონომიაშია მაინც იმიტომ რომ ნუ ეს ჭამასფის თემა ხო მაინც ყველას უნდა და ჭირდება და მე დიდია კონკურენცია რაც საქართველოს პრობლემა არის რომ არა კონკურენცია ძალიან თითქმის ყველა დარგში ისეთია რა აი ვერ გაიხსენებ უცებ 2-3 კომპანიაზე მეც თითოეულ ინდუსტრიაში მაგრამ აქეთ ძალიან დიდია ხო მარანი რესტორანი კულინარია ისა ხო შატოების და იმის ძახილი სომელიების კიდე საკე პრობლემა იმიტომ გვაქვს ჩვენ ენა მაგრამ ნუ აი ეს ამბავი და ცდილობენ რომ ესე გააკეთონ ისე მეტია რა რაღაც გადახალისება გამვითარება და რა ეხა ცუდად არ გამოდის მე მგონი კი სტაბილურობა აკლიათ აქაც რაღაცეებს მაგრამ კარგი სიახლეები დაინერგა რომელიც მამაპაპური ქართულია ისე რომ უყურებ მაგრამ ახალია თან რა აი ამისკენ ამბავია მაგრამ კიდე ერთხელ ვიძახი რა რავი ცხრა ჯერ გავი მეორე მაგრამ ეს არის თავი თუ გინდა ვიცოდეთ და ვაღიაროთ რომ ჩვენ გვაქვს პრობლემა იმისა რომ არ ვიცით როგორ ქვეყანას ვაშენებთ ამ პრობლემის გადაწყვეტა არის ნება და მენტალური მზაობა ეს არის და ჩვენ მენტალური მზაობა არ აგვაქვს, იმიტომ რომ ჯერ კიდე ჩამოსაყალიბებელი ვართ, ვაფშე ვინა ვართ რა. აჰა. რას ვაკეთებ, რა არის მართლა ჩვენი ღირებულება, ტრადიცია. ერთმა კაცმა მითხრა დიპლომატია, ძალიან საინტერესო რაღაც დაკვირვებას ავიდა, ძალიან მომეწონა რა ესეთი შორდენ დანახული უცნაურობა იყო, რომ მე როცა სხვადასხვა ესე იგი მიღებებზე ვარ ხოლმე თქვა საერთოებში, ვაკვირდები რომ თქვენ საელჩოში ხდება მხოლოდ ის, რომ თქვათ სომხეთის და აზერბაიჯანის პირობითად რუსეთის და უკრაინის დიპლომატები ერთ მაგიდასთან დგანან და ლაპარაკობენ, ღვინოსავენ, თქვათ რაღაცას მიირთმევენ და ასე შემდეგ. და ეს შეიძლება თქვენთვისო რაღაცა განსაკუთრებული ნიშა აღმოჩნდეს, რომ გაქვთ რაღაცა ეს ისეთი გარდან ესე დაინახა მოკლედ ამ კაცმა, რომ გაქვთ რაღაცა ისეთი სანდოობა, სადაც შეუძლია ამ ძალიან დაპირისპირებულ ხარებს
თქვენთან ერთად ერთმაგიდასთან დასხდნენ. Ну, იქნებ ესეც რაღაცა მინიშნებას ავით არის რა. კაცმა არის ის ეს გამოსაკვლევია, სანდოობა გვაქვს თუ უბრალოდ კომფორტში არიან ისინი რა, ხო ხდები იმის გამო, რომ აქ რაღაცა არ არის. გამოსაკვლევია, თუმცა კიდევ ერთხელ გეუბნები, აი ესეთი ფაქტები მოსაგროვებელია. ანუ არის აქტივები რა გვაქვს. Моклет ра, ра гвах емоციური აქტივი, რეპუტაციული აქტივი. ეს ხო ჩვენ კლევადი ამბავი. ფუნქციონალური აქტივი, ხო, რა თქმა უნდა. ოღონდ ნახე, პირველ რიგში ჩვენკენ უნდა იყოს მიმართული თქო, ხო თქვი, მაგრამ ეს ყველაფერი ობიექტურად რო დაიდოს, უცხო თვალის ჭირდება. ამიტომ არის ქვეყნის ბრენდინგი მხოლოდ ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქეებმა არ უნდა გააკეთონ. უცხო თვალის ჭირდება, საზოგადოებრივი ჩამოიყვანო, იქითაც მოიკვლიო რა ხდება, როგორ ხდება, ხო? არა მარტო მოიკლია, უბრალოდ დაიმატო სპეციალისტი, რომელიც გეტყვის, რომ მე ამას ესე ვხედავ და ესე ხوار წარმოადგინოთ, ეს ამ ჩვენთვის შეიძლება რაღაცა ჩვეულებრივი ამბავი იყოს. და ეს ჩვენი ჩვეულებრივი ამბავი იმ კაცის თვალსაზრისით იყოს ძალიან მაგარი რამე რა. ან ჩვენთვის ძალიან მაგარი რამეა, მაგრამ ნუ იმის გადმოსახედიდან არ იყოს კაი დასანახი. მე ამის არგუმენტული მსჯელობა და გააწმენდა ამას, გააკრიალებ და ჩამოაყალიბებ ისეთი საკმაოდ ისეთ მოკლე სიას ძალიან ძლიერი აქტივებისა, რომელიც თქვათ შეგვიძლია გამოიყენო. მე ამ აქტივებში უპირატესობის მომნიჭებელი რა არის, უნიკალური რა არის, ხო? ეხლა რაღაცები სხვასაც ახლა ფთები სხვაგანაც არის მაგარი ფთები და ასე შემდეგ, ხო? შენი უნიკალურობა რა არის და მე რა უნდა ხალხს რა ინტერესებს, როგორ აინტერესებს და რა არის ერთიანად საქართველოს როგორც ბრენდი და რა ატრიბუტები მოყვება რა. აი ატრიბუტები საბჭოთა კავშირის დროს რა იყო? სითფო, ტაში, დიმპიტაური, დამპიტაური, თქვათ, კაი დახვედრა, ისა ესა, მთელი ამბები, კიდე იქ სხვა დეტალები იყო, ხო? და ეს ატრიბუტები რა, ანუ შეხედონ, ვა, აქ ჩაისვლება, მოკლედ, აქ ინვესტიცია გაკეთებადია, ხო ხდები, ვა, აქ ვისწავლიდი, რა ვიცი, რაღაცას ვიზამდი. ან რაღაცას ვიზამდი და მე უკვე შესაბამისად აძლიერებ ქვე ბრენდებს, ატრიბუტებს და ქვე ბრენდებს. მე აქ სხვა ქალაქები, ხო, მარტო ისე ქვეყანა გავიგე, მაგრამ თბილისი გაქვს, ქუთაისი გაქვს, თელავი გაქვს, იქით ზემოთ გაქვს, ქვემოთ გაქვს, სვანეთი გაქვს, რაჭა გაქვს, ესენი. მე უკვე ისენი როგორები უნდა იყვნენ რა, ხო? ხო და ჩვენთან აი ეს არ გვაქვს. ყველა ბრენდს ხო თავისი ის აქვს რაღაცა. ხო თან აი ნახე ჩვენი უნიკალურობა რა არის? ნახე რომ ეს კუთხე ამ ხელა ქვეყანა ვართ, ხო? ეხა რაღაცა სასაცილო კვადრატული მეტრობის, ხო? ამ ხელა კომპანიების ოფისები რო შეაერთოთ იქ ქვეყნების გამოდის ხო და ჩვენი ქვეყნის რაოდენობა მოსახლეობის. ხო, მაგრამ ნახე ყველა კუთხე ხო განსხვავებული და გამორჩეულია, ხო? აღმოსავლეთ დასავლეთ ერთმანეთისგან აი ეს უნიკალური ამბავი გაქვს და რავი, ო ცაფი ქრალია, მე მткиცებით ფორმაში ვერაფერს ვერ ვიტყვი. მაგრამ გაქვს რაღაც აქტივები ხა, რომელიც შეიძლება გამოიყენო, ხო? ეტყვი რომ აგერ აქედან წაგიყვან 2 საათში სუსხოგან მოხდები და მე წამოვიყვან უკან და 2 საათში სუსხოგან მოგახვედრე. პაკეთ მოგახვედრე, რავის, კახეთში მოგახვედრე, მე ჩაგიყვან იმერეთში და ნუ ხა კონტრასტი ძალიან დიდია, ხო? ბუნების, ხალხის, ქცევის, კულტურის ყველაფერს, ხო? მე ერთხელ მოვისმინე შენ ამბობდი, ესე იგი ბრენდი როცა იქმნება, რაღაცა დევიზივით უნდა კონდეს ყველა ბრენდს თუ რაღაც სახელი. ხო, ხო, ანუ შიგნით რო იცი შენ თვითონ, შეიძლება გარეთ არ იცის მომხმარებელი. ესე ეს დიდია დიდია, რა ზედგას. ხო, ეს გვაქვს და რა ხო არა გვაქვს სტრატეგია, არა გვაქვს. არ არის, ხო. საჩვენს თვითონ თვითონ ძალერთობაში რაღაც ეგეთი ამბავი ხო არ არის თქო ჩვენი? ეგეთი ისა აქ მინიჭებული, ასე ვქვა, სტატუსი ხო, ნუ ვითომ სლოგანი კი არა, აი მოტოსავით არის რაღაცა, მაგრამ ნუ რა სადა ეს ერთობა. ძალა ერთობაშია რო იძახი, ხვდები? ამას რო იძახი, ეს არის სიტყვის და საქმის დამთხევა. სხვათა შორის მინდა გითხრა სრული პასუხისგებლობით, რომ პირადად მე რაც წამიკითხავს, მინახია, მომისმენია და გამიკეთებია ბრენდინგი და სტრატეგიის გარშემო. აი ძალიან ყველაზე მოკლე და ლამაზი ახსნა თუ რა არის ბრენდი, არის სულხან-საბა ორბელიანის. აი გინდა ესე თქვა, ადამიანი უნდა ფასობდეს სიტყვითა და საქმითა, სიტყვა საქმიანი, საქმე სიტყვიანი. ამოიღე ხა ადამიანი ჩასვი ბრენდი და ეგ არის რა, ეგ არის ბრენდი. ხო და ადამიანი რომ ამითი უნდა ფასობდეს, ესე იგი ცხოვრება ისე უნდა გაიაროს, რომ სიტყვის კაცია, ხო, სიტყვის ქალია. რატო ვაქებთ ამას? ხო, ეს არის, ადამიანი უნდა ფასობდეს სიტყვითა და საქმითა, სიტყვა საქმიანი, საქმე სიტყვიანი. რო დაიძახე რაღაცას, ის უნდა გააკეთო და სადაა ეს ერთობა? ხო? ეს რაღაცა
brandi strategie, ეკეთება ესე ჯერ რა პროდუქტი გაქვს, რა მომსახურება გაქვს, რაზე დგას ეს ბრენდი, ეს როგორი უნდა იყოს და მე ჩემი ფილოსოფია რა არის, ეს ემოციური ნაწილი რა არის, ხო? აი ეს როგორი იგება, რომ რა მომძრავებს, რისთვის ვარსებობ, რას უნდა მივახციო, როგორ მინდა ადამიანებმა მომიხსენიონ, ჩემი ნამოქმედარი რა სახელს უნდა მიეწებოს და ჩემი მთავარი საქმელი ამ ადამიანებისთვის რა არის, ხო? Და მე ამის შედეგად შესაბამისი სიტყვები, ტონით, ფორმით და ასე შემდეგ, რაღაც საკომუნიკაციო ნაწილი ქვია და ქმედებებით, ხო? ამიტომ მე ვიზახი საკომუნიკაციო სტრატეგია და სამოქმედო გეგმა. Და სამოქმედო გეგმის ქვეშ სათაურში წერ გადასადგმელი ნაბიჯები, იმიტომ რომ ნაბიჯებია ის, რაც საბოლოო ჯამში რეპუტაციას აყალიბებს. მარტო ლაპარაკი არ გამწყალი, ხო? ილაპარაკებ, ილაპარაკ დედარაკაია, რაკაია და ამ ლაპარაკს თუ არ მოყვა საქმე, მე იტყვიან რომ ეს ყოფილი აფერისტი, ხო? აი ამაზე ვლაპარაკობ, ხთები? ხო და ეს სანამ დაიძახებ მაგას, თუ ეგ ქვეყნის საფუძველში დგას. ახლა ეგ მაგაზე გამახსენდა ისეთი სუ კომერციული ბრენდების და იმის მაგალითი არ მინდა ხოლმე ვანახო რა სტუდენტებს და ვცდილობ რომ რაღაც აი ესეთი ცხოვრებისეული ამბები შევიტანო რაღაცები, მაგასაც რებრენდინგის ასე ვთქვათ ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითად кейსებს რო ეძახიან ათათურქის მიერ განხორციელებული თურქეთის რებრენდინგი რო არის, ისეთი უნდა. აი რებრენდინგი ეგ იყო რა. ხო, მაგრამ ასევე მოყვანილი მყავს დავით აღმაშენებელმა რაც გააკეთა რა. ხო ხდებით? აი ეს დიადი იდეა რა შეიძლება ყოფილიყო, ფიქრობდი ჩემთვის რა, ეს მაგალითად რო ჩაუწერო და ესე დაუწერე რა, რომ ტყეებიდან სამეფო საქართველოსამდე რა, ეს ტურაშვილის წიგნი როა ტყეების მეფეო, გავერანებული, გაველურებული იყო ჩვენი ქვეყანა. ალბათ ეგ ამოძრავებდათ რა მართლა ჭყონდიდას და დავით აღმაშენებელს, რომ ტყეებიდან სამეფო შეექმნათ და მერე ნაბიჯების შესაბამისი გადადგა, ხო? და ემოციური ნაწილიც აქ, ეხა დიდგორის ბრძოლისწირო მიმართავს იმას, ხო არეუნება, რომ გრაც გააკეთა, მაგრამ არეუნება, ხო, რომ საუკეთესო ჯაჭვის პერანგები, кайცხენი, кайხმალი, кайისა, აღჭურვა ჯარი რაღაც, მაგრამ ამას არეუნება, ეა მე ომანო ქრისტესთან. ემოციაზე ელაპარაკება, მე ელაპარაკებ, რომ ჩვენ თუ ისა მინდა გიორგი საქართველოს სამშობლო ქვეყანა ამბა. აი ეს ზუსტად იგივე ამბავია, ქვეყანა, პური, ვისკი, რაც არ უნდა იყოს. ამის გარეშე ბრენდი ვერ შენდება. დიდი მადლობა ალექს, ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოვიდა ჩემი აზრით და ჩამრჩა რაღაცა იმისავით, მოწოდებასავით შეიძლება უთხრა მას, ვინც გვიყურებს, რომ ყველა თითოეულ ჩვენგანი წარმოადგენთ ჩვენს ქვეყანას ბრენდ საქართველოს და ბოდიში ჩაგერთვები, გენიალური ფრაზა აქვს ნათქვამი ელო მახვედინის რა, ყოველმა ჩვენთაგან მაო პირველი რიგში საკუთარ თავში უნდა გადაარჩინოს თავის სამშობლო რა და ეგ არის. კი ბატონო, დიდი მადლობა ალექს. არაფრის.